რამდენიც არ უნდა დავირწმუნოთ თავი, რომ რუსეთმა იმის გამო, რომ ჩვენ ბევრ დათმობებს ვაკეთებთ, პოლიტიკა ჩვენს მიერ შეცვალა, სიმართლე არის ის, რომ ახლა რუსეთი როგორც არასდროს აქტიურად მუშაობს ლათინურ ამერიკაში, აფრიკაში, ოკეანის ქვეყნებში, რათა მიიღოს თავის მიერ ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციის ლეგიტიმაცია. ის რა ჩვენ წინა წლებში მართლა ზეადამიანური ცდილობების შედეგად ჩაუშალეთ რუსეთს ამხელა ფულით, ამხელა რესურსებით, ჩვენმა პატარა დიპლომატია, იმიტომ რომ ყველგან დავდიოდით, ყველგან მუშაობდით, ამის ყველანაირი შანსი მოუსმეთ. ახლაც მაგალითად მე მივიდიო რაკენან ოკეანის და აზიის ქვეყნების სამიტზე, სადაც ასევე მუშაობენ რუსები, სწორედ იმის გამო, რომ გავაგზავნოთ ის, რასაც წინა წლებში ვაკეთებით, რომ სრული ბლოკირება გავაკეთოთ რუსეთის დიპლომატიური ცდილობის დააკანონოს ოკუპაცია. მაგრამ რა ხდება ამის ფონზე? საქართველოს მთავრობა ერთის ხრივ აკეთებს განცხადებას, რომ ომში არის დამნაშავე საქართველო, ესე იგი პრაქტიკულად ხელებს უხსნის რუსეთს სამართლებრივი ლეგიტიმაციისთვის და მეორის ხრივ პირდაპირ გამოაცხადა, რომ კოსოვოს და სერბეთის მაგალითი მისაღებია საქართველოსთვის. ის რაც მთელი ეს წლები ამბობდა რუსეთი. და კოსოვო და სერბეთმა მიაღწია შეთანხმებას იმის თაობაზე, რომ პრაქტიკულად სერბეთი დათანხმდა სრულ საერთაშორისო აღიარებას კოსოვოსი მცირე დათმობების სანაცვლოდ. აქ ეს სრულიად მიუღებელი და გაუგებარია, როგორ შეიძლება საქართველოს მთავრობა ამას ეთანხმებოდეს და მითუმეტეს იწონებდეს. ჩვენი ახლა როგორც არაზროს უნდა ვიყოთ ფრთხილად. იმიტომ რომ ჩვენ ტერიტორიები არ აქვს დაკარგული, მანამ სანამ საერთაშორისო თანამეგობრობა ამას არ აღიარებს. პირიქით აღიარებს, რომ ისინი ოკუპირებული, ოკუპაციას მოყვება დეოკუპაცია და ჩვენ აუცილებლად დავიბრუნებთ კონტროლს ჩვენ ტერიტორიებზე. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ თვითონ არ ჩავაბარეთ რუსეთს მათი გასაღები. და დღეს რაც ეს ბოლო თვეების განცხადებები შეიძლება ჩაითვალოს უკიდურესი არაკომპეტენტურობის გამოვლინებად, შეიძლება და ჩათვლილიყო. თუ არა რომ ის რომ ყველა ეს ნაბიჯი არის გადადგმული ერთი მიმართულებით და ეს არის ის მიმართულება, რომლისკენაც მთელი ეს წლები ცდილობდა ჩვენ გაშვებას რუსეთის ფედერაცია ჩვენი ტერიტორიის ოკუპანტი. ამიტომ საზოგადოება უნდა იყოს ძალიან ფრთხილად. ჩვენ გვჭირდება უკიდურესი სიფხიზლე ახლა, რომ პრაქტიკულად შეუქცევადი შედეგები არ მივიღოთ ამ განცხადებების და ამ პოლიტიკის შედეგად.